მოგესალმებით ქალბატონები და ბატონებო, გადაცემას წარმოგიდგენთ ჟურნალისტთა გაერთიანება ობიექტივი. გადაცემას წარმოწყობი მელე მახუნწარია, ჩემი გადაცემის სტუმარი იქნება ახალგაზრდა მწერალი ერიკ ლედეისაძე და გვექნება მის შემოქმედებაზე საუბარი. მოგესალმებით ბატონო ერიკლე, მადლობთ რომ მოგზავნით. ესე იგი, ჩემ პირველ კითხვა მდგომარეობს შემდეგში. რატომ აი ამ ფორმით ეს ნაწარმოები, ანუ რა გინდოდათ გეთქვათ ქართული საზოგადოებისთვის და რატომ ეს სათაური საიდუმლოს იყო? მე ამ სათაურით და ამ წიგნით მინდოდა საკუთარი, ესე ვთქვათ, ის რაც წინასწარ თქვი და რომ საქართველოს განვითარების თანაც ამ დაბალია მოსახლეობის, ეს დამტკიც და ამ წიგნით და უბრალოდ ეგ მინდოდა, რომ ჩემი შეხედულება დამტკიცებულიყო და წიგნეს დამტკიცა კიდევაც. აი გროდა. გარდა ამისა კიდე საზოგადოება ესეთი თუ სილარ გააწანი, ძნელია რომ რაღაც შემოგხედო და რაღაც ესე თქვა. ანუ თქვენ გადაწყვიტეთ 21 საუკუნეში ისეთი ნაბიჯები გაგეტარებინა და ნუ ყოველ შემთხვევაში გეკარნახათ საზოგადოებისთვის ისეთი რამ, რაც გააკეთა 19 საუკუნის ბოლოს ილია ჭავჭავაძემ, ანუ თქვენ ესეთი ნაბიჯები გინდოდათ ქართული საზოგადოებისთვის, გინდოდათ ცილა გაგეცნათ იმ კუთხით, როგორც გააცნა ილია ჭავჭავაძემ ბედნიერი ერის სტატუსი და თქვენ როდესაც იცოდით რომ ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც არის მართლმადიდებლე, ანუ ჩვენი რელიგია მთავარი არის მართლმადიდებლე, ჩვენ ვართ მართლმადიდებლები, ცხოვრობს ძალიან დიდი რაოდენობა მოსახლეობის მართლმადებლური და ამით თქვენ ედგვარ პროვოკაციაზე წახვედით და რაღაც თეთრი ხელთათმანი გადაუგდეთ თუნდაც მართლმადებლურ ეკლესიას, ჩვენს ეკლესიას. ჭავჭავაძის დონეს ჯერ ვერ ქაჩავდა, მე პირადად ჩემთვის უხერხული იქნება ილიასთან შედარება ჩემთვის. არა, მე არც გან ხო, უბრალოდ ძალიან მიყვარს ეს ადამიანი და ჩემთვის თამდე სამაგალითო რომ ირონება და ეს ოდესაც საუბრობენ აი თვითონ სიტყვა ლიბერალიზმი რაღაცნაირად უკვე ასოცირდება ჰომოსექსუალიზმთან ამათვის, იმიტომ რომ ლიბერასტიც კი გამოიგონეს ეს სიტყვა და ჩემ სამართლად არერთხელ გამოუყენებიათ ეს სიტყვა. დავიწყებათ ის რომ ილია ჭავჭავაძეც იყო ლიბერალი და მე ვიცოდი რა შედეგიც მოყვებოდა ამას, სწორედ მაგიტომაც გავაკეთე, იმიტომ რომ შიშის დრო და რაღაცები უკვე დამთავრდა და დღეს რაც არის ის უნდა ითქვას და მე არც არავის მეშინო და მანამდე და არც ახლა არ მეშინია, რომ ზედმეტად ფრთხილი ვარ ამ მომენტის შემდეგ. კარგით, ანუ ეს მაინც ხომ არ იყო თქვენი თვით რეალიზაციის და თქვენი რეკლამის საუკეთესო საშუალება? კი, გარკვეულწილად ეგრეც, ამიტომ რომ დღეს ესე თქვა ჩემთვის ძალიან გამაღიზიანებელია, როცა ვიღაცამ ჰაჯი მორალს გიკითხავს პირდაპირ ეთერი და რაღაც ჩევებს გაძლევს. თან ისეთი ტიპი, რომელმაც წესით და რიგით ნამუსი რო ქონდეს, ხმა არ უნდა მოიყოს და ჩრდილში უნდა იყოს და ამათვის რაღაც მხრივ მე რაღაც მცირესობაში ვიგზენი თავი და რატო თქვენ ბარემ მე გვირა და მივახციე კიდევაც ამას. ვინ დაგაფინანსათ? ვინ იყო მხარდამჭერი ამ პიარ აქციის და რატომ მაინც და მაინც ილია ჭავჭავაძეს სახელმწიფო უნივერსიტეტში? დაფინანსება არც ყოფილა საერთოდ არავის მხრიდან. გამომცემლობა, რომელმაც ეს წიგნი გამოსცა, არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი და იქ ნებისმიერ შეუძლია მიიტანოს თავის ტექსტს და თვის დააკმაყოფილებს გამომცემლობის და გამომცემლის მოთხოვნებს, ეს წიგნი შესაბამისად დაიბეჭდება, იმიტომ რომ სულა კაუბრის გამომცემლობაში ჩემ გარდა ძალიან ბევრი ავტორი ბეჭდება, ხო? მეც ესე მივიტანე და ბატონყაც მოეწონა და შემდეგ როცა ეს წიგნი დაიბეჭდა, ძალიან დიდი პრობლემა შემექნა პრეზენტაციის ადგილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სადაც მივიდოდი, ფულსაც ვთავაზობდი, ყველაფერი დაიგეგმებოდა, როცა გაიგებდნენ წიგნის სათაურს, შემდეგ უკვე შინოდათ, რომ აი მოვარდებიან ის გიჟები და რაღაცა და უკვე ასტოპებდნენ. ან გიჟებში ვის გულისხმობთ? მშობელთა კავშირის და ამ ტიპებს რა. მართალია, მშობელთა კავშირის? ნუ მათაც თქვენიც კიდე ვინც ვიქიდნენ ილია ჭავჭავაძე. იცით რა, მათაც კონსტიტუციურ უფლება გააპროტესტონ ის ყველაფერი, რაც არ მოსწონთ და თქვენც გაქვთ უფლება, რომ გამოსცეთ ის რაც უნდა, რაც გინდა თქვენ რომ გამოსცეთ, ხო? პროტესტსაც თავის ფორმა აქვს და პროტესტი უნდა ხდებოდეს ჩარჩოებში, მაგრამ შეიძლება ვიღაცებმა მისიც მიიჩნიონ დადებითად, რომ სამოქალაქო იყო, ამ ადამიანებსაც პროტესტი ჰქონდათ რაღაც
სისტემის წინააღმდეგ და ამიტომ ეგავოთი არ აღები ხელში, მაგრამ ეს არ ამართლებს იმ ყველაფერსაც მოხდა და არც იმას, რაც ამ მათაფინალებმა გააკეთეს ილიას უნივერსიტეტის წინ. შესაბამისად, ჩემი პროტესტის ფორმა კანონის ფარგლებში ჯდება და მათი არა და ამიტომ უფრო მეტი უპირატესობა მაქვს მათ. ანუ ამ მოვლენებმა, რაც თქვენ ძიგს მოყვა, იმ პროტესტმა, იმ დაპირისპირებამ, ალბათ მუქარებმაც ხომ არ დაგაშინათ და ეს რაღაც პერიოდი თქვენ ასე საჯაროდ და ასე ხშირად აღარ ჩანხართ? და რატომ? საჯაროდ გამოს კი იყო რაღაც ამ ბევრი შემოთავაზებული რაღაც შოუებში მიწოდა, მაგრამ არასად არ მიდივარ, იმიტომ რომ ჩემი სურვილი არა რაღაც რამდენიმე მწერალივით არ მინდა რომ გავთოჯინდე და ყოველ რაღაც ტელეკრანზე ვიყო, მაგრამ დღეს სატომღაც აქ ვარ და გარდა ამისა შიშ რაც შეეხება პირიქით, კი არ შემაშინა უფრო გამაძლიერა და ეს ყველაფერი ძალიან კარგად გამოვიყენე და ახალი რომანიც მაქვს, რომელიც ახალ წლამდე უნდა გამოვიდეს და ამ რომანის დაწერაში ყველაზე დიდი როლი ამ ხალხმა ითამაშა, მშობელთა კავშირმა, ლიბერალებმაც და ყველა ვინც კი ამ პროცესში იყო ჩართული, მათ შორის პოლიტიკოსებმაც და დიდი მადლობა მათ, რომ დამაწერეს შესანიშნავი რომანი. სანამ თქვენს ახალ რომანზე გადავიდოდით, მანამდე კითხოთ, მაინც აი დაკონკრეტდეთ და კონკრეტულად ვისაუბროთ, აი რა გინდოდათ გეთქვათ თქვენი ციგნის მეშვეობით? უფრო კონკრეტულად, უფრო გავშალოთ ეს თემა თუ შეიძლება. ესე კონკრეტულად ვერ ვიტყვი რა მინდოდა მე. რის მიმართ ქონდათ პროტესტი? მაშინ ეს თქვათ და რატომ დაწერეთ? ოლის და ფარისეულობის მიმართ ეგ იყო და ეგ. არა, მაგ მეორე მხარეც არის. ჩემს ყველაზე მაგარი წერალი ის არის, ვინც ყველაზე მაგარი იტყუება. ამ შემთხვევაში ამ როლს მე ძალიან მაგრად გავარდი თავი, იმიტომ რომ და არ ყავს და ჩემზე ხმები დადის, რომ მე დასთან წევარ და ინტიმური კავშირი მაქვს. ანუ შენივე გამომდის მოტყუება წერაში. და წერაც ეგაა, ჩემთვის საკუთარ თავის მაქსიმალურად დამალო. და მე ვარ, ესე ვთქვა, რაღაც ძველმოდურად შეიძლება შეგვიდეს გარემოების საბოლი, მაგრამ უნდა ვიხმარო სიტყვა. ანუ მივწერ იმას, რასაც ხალხი მკარნახობს და რასაც საზოგადოება მოითხოვს და ამას ითხოვს დღეს რეალურად ხალხი და რომც არ ითხოვდეს, სასაცილოა, როცა ეს ციგნი ბესტსელერი გახდება. მე ამას არ ცდილობდი, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ციგნი ბესტსელერია და ამაში ამან კიდევ ერთხელ დამარცხნა დღევანდელი საზოგადოების განვითარების დონეში. ნუ მე ჩემ თავს მივიჩნევ ტესტად რა, მე ვარ გამქვეყნის ტესტი. თქვენ ლაპარაკობთ, რომ საზოგადოება ითხოვს ამ ყველაფერს, ხალხი ითხოვს და ხშირად პოლიტიკოსებიც არიან, ასე რაღაც ცოტა ფარისელობენ, ხალხის სახით ლაპარაკობენ და თქვენ რომელი ხალხის სახით ლაპარაკობს? რომელი ხალხის სახით ლაპარაკობთ კონკრეტულად? ვინც ეს ციგნი იყიდა და წაიკითხა, ეს ციგნი წაიკითხა ძალიან ბევრმა. ტირაჟი გათავდა, შემდეგ ქსეროქსები დარბოდნენ და აქ ქსეროქსებიდან და ტიპები, რომლებსაც 9 კლასის განათლება ჰქონდა და მე არაფერი წავკითხავ, დადიოდნენ მეტროებში და სადღაც რაღაც წაიკითხა და ეგ ძალიან მაგარი. ანუ მაშინ რატო კითხულობდნენ ეს ციგნი? ამ აბძალული ხილი მოსწონთ, ამათთან მეც შევეცდები, რომ ძალიან ბევრი მივაწყობა. და არის ინფორმაცია, რომ სულაკაურის გამომცემლობამ თქვენს ახალ ნაშრომზე თქვა უარი, იმიტომ რომ გარკვეული სკანდალების და გარკვეული რაღაც ზეწოლების შედეგად მათ უარი თქვეს თქვენ შემოთავაზებებზე და იყო თუ არა ესეთი ფაქტი? თუ ეს ხოლო ჯორები? ჯორების არის და ახალი რომანი რაც დავწერე მე არ მიმიტანია იგივე გამომცემლობასთან, რადგან მე უკვე სხვა მოთხოვნები მქონდა და შესაბამისად სხვასთან მივიტანე. თუმცა ბაბუს თავისი პოლიტიკა აქვს და თვითონ წეს აბსოლუტურად დამოუკიდებლად რა განსეს და რა არა. ამ შემთხვევაშიც აი რომ მიმეტანა შეიძლება დაეპირისტა შეიძლება რა, მაგრამ თუ არ სიტყვა და ექნებოდა კიდევაც ამის არგუმენტი თუ რატომ თქვა ვარ, იმიტომ რომ ძალიან პრეტენზიულია, როგორც უნდა იყოს საერთოდ გამომცემელი, მაგ სტანდარტს ბოლომდე აქ მაყურებლებს. ანუ თქვენი აზრით სულაკაურის გამომცემლობა მხოლოდ მაღალი ხარისხის ლიტერატურას უშვებს? აი სამწუხაროდ მაღალი ხარისხის ლიტერატურა არც მიიწერება დღეს საქართველოში ისე მასშტაბურად, რომ რაც არის, რაც იწერება, აქედან შეიძლება ნუ უშვებს კარგ წიგნებსაც და ცუდ წიგნებსაც. და თქვენი წიგნი რომელ კატეგორიაში შედის? კარგ წიგნებში თუ ცუდ წიგნებში? ჩემი ლიტერატურული ნაშრომად ამას ვერც განვიხილავ, იმიტომ რომ პრეტენზია მქონდა, როცა გამოვიდა, რომ ეს ლიტერატურული ტექსტი იყო, მაგრამ მოხდა ისე, რომ სოციალურ მოვლენად იქცა და ჩემთვის ეგ უფრო მისასამებელი და უფრო დიდი პატივია, როცა სოციალური დონის წიგნის ავტორი ხარ, ვიდრე კარგი ლიტერატურული წიგნის ავტორი.
ან თქვენ საზოგადოებას, ქართულ საზოგადოებას დააჭირეთ მტკივნეულად გილას, სადაც ყველაზე მეტად ტკივა? კი, მიყვარს. კი, მე მიყვარს. ყველა საზოგადოებას აქვს თავის სუსტი წერტილი და ჩემი პოზიციაც ეგაა, რომ ამ წერტილებზე ყველაზე მტკივნეულად დავაჭირო და იმიტომ რომ ეს რაც ტკივათ ამათ რაღაცები ძალიან სასაცილოა და რაღაცები მესმის რომ დატკიოდეთ, მაგრამ ხან როცა ჩემ თავობას თხოვენ და მე მთხოვარ აფხაზეთში უნდა მტკიოდეს, მაგრამ მეცინება, იმიტომ რომ არ ტკივე აფხაზეთში და რა ვქნა, მაგრამ ეგ არის როგორი რაღაც ეცი პატრიოტიზმი არ ახარ. ანუ თქვენ კოსმოპოლიტი ხართ? კი, გარკვეულწილად ეგრე გამოდის, რომ და კოლაბორაციონისტთან ახლოს ხართ? კი. თუმცა რაღაც სახელებს ვერ დავაჭირო ამ იმ რაღაცას, მე შეიძლება ეს ერთი პოზიცია მქონდეს ამ საკითხთან, ხო, არ ვიცი ამ რას რა მოყვება, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემთვის არ ამკემნეული თემა აფხაზეთი, იმიტომ რომ მე აფხაზეთის საერთოდ არ მახსოვს და არ ვიცი რა საერთოდ რა. და თქვენ ახალგაზრდებს თქვენი ციგნის მეშვეობით ალბათ ძალიან კარგად გაცნობიერებული, რომ რაღაც შეიძლება აი ამ ციგნის მეშვეობით რაღაც კარგად აიღო, რაღაც ცუდად აიღო, ხო, როგორც თქვენ წარმოგიდგენთ. ანუ თქვენ მათ რაღაც თქვენი სიტყვა უთხრათ, ხო? და თუნდაც დაარიგოთ ან რაღაც ესეთი. და ესეთი ადამიანი, რომელსაც აფხაზეთი არ ტკივა, რომელიც არ არის პატრიოტი, არ ლაპარაკობს ჩვენ ფსევდოპატრიოტიზმზე, რაღაც ცუდ წინამძღვრებს და ცუდ გზას ხომ არა ჩვენებს ახალგაზრდობას და თქვენი ციგნიდან ახალგაზრდობამ რა უნდა ისწავლოს კარგი? გააჩნია, როგორ მიუდგება კითხველი ამ წიგნს და რა კატეგორიის კითხველზე აქვს საუბარი. ჩემი წიგნით ახლა მე ვერავის ვერაფერს ვერ ვასწავლ, იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცი რაღაცები ჯერ მარ და თან იდეოლოგიები, მაგრამ მე ზიზღება და მეც არ მინდა რომ იდეოლოგად ვიქცე, მაგრამ ამის საშიშროება დღეს არის ჩემ თავს რომ ვუყურებ, რომ მე შეიძლება იდეოლოგად ვიქცე, იმიტომ რომ ვიღაცებისთვის ესე თქვა კერპად ვიკეცი და მე ყოველთვის ვამბობ მათ რომ რაღაცები შემეწინააღმდეგეთ და რაღაცები არ მიიღოთ ჩემგან, იმიტომ რომ ეს შემოქმედებაა და ამას აქვს დადებითი მხარებიც, უარყოფითი მხარებიც. ამას შეგვიძლია ცდილი. საერთოდ საქართველოში, როდესაც ლიტერატურულ ტექსტს უდგებიან, რაღაც ეგეთი მოთხოვნა აქვს, რომ ამ ტექსტმა მათ რაღაც უნდა ასწავლოს და რაღაცა უნდა აჩვენოს და მე მოთხოვნა არ მაქვს საერთოდ, რატომ უნდა ვასწავლოთ იმის სამყაროს. მე ბროდ საკითხს ვამდა ის როგორ და ეს საკითხი მან ისე გადაწყვიტოს. თქვენ არ გაქვთ ამის პრეტენზია, შეიძლება რომ ვიღაც რაღაც ასწავლოთ, მაგრამ ძირითადად წონაც და ფასეული ლიტერატურა საკითხის პრეტენზია, ეს აპრობირებული მეთოდია და რაღაც საკუთარი სიტყვა თქვას, რაღაც კითხვას თავისებურად დაანახოს. ანუ თქვენგან დაცილია, თქვენი ძილი დაცილია ყველაფრისგან. როგორც არის ბიბლია მაგალითად, ბიბლია ფრომეც ასწავლის, უნდა ჩემი წიგნი და ჯობია რომ ბიბლიიდან ისწავლო, უნდა ჩემი წიგნიდან. ჩემი პერსონაჟები არიან 21 საუკუნის ასე ვთქვათ სახეახეული ტიპები, რომლებიც თვითონ არიან დაცილები ყველაფრისგან, ადამიანობისგანაც და ეს არის გარემოების ბრალი. ანუ ადამიანი რა სოციუმშიც არის, იმ სოციუმს ერგება, ან ერგება და შესაბამისად გარემოზრდის ამ ადამიანს და ჩემ პერსონაჟებიც ეგეთები არიან. ჩემ პერსონაჟები არიან აი 40 წლის მერე როგორი საქართველოს იქნება, როგორი მოსახლეობაც იქნება ეს ადამიანი. შეიძლება 20 წლის მერედაც. ანუ ეს არის ჩვენ სად მივდივართ და რა შეიძლება ჩვენ დაგვემართოს. ანუ ის თუ შეიძლება რომ კარგი რაღაც უნდა დაგვემართოს და კოლაბორაციონისტების ქვეყანა კარგი ქვეყანა იქნება. არა, არანაირად. მე არ ვიცი ეს ჩემ პერსონაჟებს უნდა მიბაძონ და ეს უნდა იცხოვრო. ილიქთ არ მიბაძონ და ეგეთები არ უნდა გახდნენ, მაგრამ განან ამ გზაზე და მამიტომაც არიან. თქვენ უვიცით. არ მე დავსვი საკითხი. ანუ რომ აი ეს მე არც ჩემ პერსონაჟს არც ერთ ტექსში ხოტბას არ აქვს ამბროდ ისინი ბლატაობენ და მარიაჟებენ თავიანთი ამორალური საქციელებით, როცა დღეს ყველა იმით ამაყობს, რომ კარგი ადამიანია და საკუთარ სისუსტეებს მალავს, ჩემ პერსონაჟები თავიანთი სისუსტეები გამოაქვს ის სააშკარავზე და ამით ამაყობდნენ. ანუ ეგეთ პერსონაჟებს საქართველოში ლიტერატურაში არც ისე მეტია, ნუ აჭი კვაჭანტირაძეს თქო ჩავთვლით, იმიტომ რომ ეგ არის ყველაზე მაგარი პერსონაჟი, რომელიც ძალიან გავს ქართველს, ზოგადად ქართველ ადამიანს. თქვენ ლეო ტაქსილის გავლენის ქვეშ ხომ არ მოექეცით? ან ხო არ წაგიკითხავთ, ან ხო არ იცით? არ იცით ვინ არის ლეო ტაქსილი?